გამარჯობათ მეგობრებო. ეხა ჩვენ ვნახავთ ერთ საიტს, კიდევ ერთ საიტს, რომელიც გვაძლევს რუბლებს. გამოვიმუშაოთ, შეგვიძლია რუბლები. VK Target ქვია საიტს. რეგისტრაცია ხდება ძალიან მარტივად, იმეილი, პაროლი, ვიმეორებთ ისევ პაროლს. შემდეგ თქვენ იმეილი მიუწვდეთ სწორი, რაც გაქვთ აქტიური იმეილი. შემდეგ იმეილზე დაფიქსირდება თქვენი პაროლი და იმეილი. რეგისტრაცია ძალიან მარტივია. მე უკვე გავიარე რეგისტრაცია, ამიტომ ეხლა ვერ გაჩვენებთ. შემდეგ გაგვიხსნის აი ესეთ გვერდს. ნიკნეიმი და რაღაც არ არის საჭირო, აი პირდაპირ ხედავთ დაწერს თქვენს იმეილს. ამით შეძლებთ შესვლას. ესე იგი ამ საიტზე შეიძლება ორი რაღაცის გაკეთება, რომ გამოიმუშაოთ ფული და შევუკვეთოთ რეკლამა. ანუ დაარეკლამოთ რაღაც. პირველ რიგში უნდა დააყენოთ აი ეს, გამოჩნდება რა ესეთი ღილაკები Twitter-ის, Instagram-ის, YouTube-ის, Facebook-ის და კონტაქტების, რომელზეც ხართ რეგისტრირებული, ნუ თუ სულ ყველაზე ხართ, უფრო კარგია. მე ეხლა საჩვენებლად დავტოვე ესენი. ეს Twitter-ი და Instagram-ი, აი YouTube-ი, Facebook-ი და კონტაქტები მითითებული მაქვს უკვე. ჩაწერთ, დაიმახსოვრებს ამას, მერე ავტომატურად გადავა. აი ზადანია მაგალითად ეხლა არის, ერთი ზადანია არის, წეღან შევასრულე რამდენიმე, სულ რამდენი გაქვთ შესრულებული აქ დაგიწერთ და რამდენი ზადანია. ერთი ზადანია შემიძლია ეხლა რომ გავაკეთო, 10 კაპიკს, 10 ერთ რუბლსაც არა, 10 კაპიკს მოგვცემს, მაგრამ არის ძალიან მარტივი, შეუძლია ნებისმიერი ასაკის ბავშვმა, ყველას შეუძლია რომ გააკეთოს ეს, თუ ნახავს ამ ვიდეოს. მოი ზაკაზი, აქ თუ გადავალთ, აქ ჩვენ უნდა გავაკეთოთ რეკლამა რაღაცის, ანუ YouTube-ი, Twitter-ი, Facebook-ი, რაღაც ლაიქები რო დავწეროთ, ან რაღაცა გადაპოსტონ, გააშეარონ და ასე შემდეგ. ნუ Facebook-ს subscribe-ებს ხე უმეტესობა ამას ცდილობს, მაგრამ არ გირჩევთ, იმიტომ რომ მე დავდე, სხვა საიტზე დავდე და ესე იგი 350 subscribe-ი მოემატა ერთ დღეში და სამ დღეში ზუსტად იგივე გამიხდა რაც მქონდა სანამ დავდებდი, ანუ 350-ვე გამოაკლდა რა. აი გადავალთ აქეთ ზარაბოტაც გამომიმუშავებაზე, სადაც შეგვიძლია გამოვიმუშავოთ თანხა. აქ ამოყრის ზადანიებს, რაც უნდა გააკეთოთ. ნუ მაგალითად ეხლა გვიწერს პასტა with like, ანუ უბრალოდ უნდა დავალაიქოთ. დავაწვებით, გადაგვიყვანს გვერდზე. ჩვეულებრივ შევალთ, შეიძლება დაგიწეროთ, რომ გამოიწეროთ გრუპა, ან გაწევრიანდეთ, ან გვერდი იყოს რაღაცა. დააწვებით, რა ვიცი, მომეწონა ეს ჩემი კონტაქტები უკვე დაფიქსირებულია, იმიტომ აღარ მომთხოვა. პირველად როცა შეხვალ თქვენ აუცილებლად მოგთხოვს და რომელსაც ჩაწერთ იმას ჩაიმახსოვრებს. ნუ შეგიძლიათ მერე შეცვლაც, მაგრამ მე ვუცდეთ ისეთი, რომელიც უნდა გამოიყენოთ ან გააკეთეთ ახალი, თუ გაქვთ თქვენი პირადი იმით, თუ არ გინდათ რომ გამოჩნდეს რაღაც ისეთი პოსტები და რაღაც. შემდეგ გათიშავთ ამას გვერდს იქზით და დააწვევით პროვერიც. ანუ შესრულებულია. აი ჩამახსოვრებული გატოვ, всё დაემატა 10 რუბლი. შეგიძლიათ გააკეთოთ აბნოვი, თუ გამოჩნდა, აი კიდე გამოჩნდა Instagram-ი, ეხლა Instagram-ი არა მაქვს ჩაწერილი. ნუ 48 0.48 რუბლს იხდის, არაფერი არ არის. უბრალოდ უნდა გამოიწეროთ Instagram-ზე არხი. ძალიან ადვილია, ერთი წამი უნდა ალბათ რა, 5 წამი რომ გადახვალთ, გამოიწერთ და დასრულდება ეტაპი. დაგემატებათ თანხა მაშინვე. ხო, კიდე რა მინდოდა? ნუ აქედან არის შემოტანა თანხის, თუ ზაკაზებს აკეთებთ, ანუ თუ უკვეთავთ რეკლამებს და არის გატანა. გატანა ხდება რამდენიმე, ნუ მინიმალური არის 25 რუბლი და გატანა ხდება ქივიზე, ვებმანიზე, იანდექსზე და ტელეფონზე. ნუ ტელეფონზე ვერ გაიტანთ, იმიტომ რომ რუსეთის ნომრებია მარტო მითითებული. და უცხოეთი საქართველოს ნომერი მე ვერ ვნახე. ნუ Yandex-ზე, QIWI-ზე, WebMoney. WebMoney-ზე გირჩევთ რომ დარეგისტრირდეთ, იმიტომ რომ WebMoney არის ყველაზე ხშირია, რომელიც ეს საიტებზე იჩითება, ასე ვთქვათ. გააკეთებთ WebMoney-ს აქაუნთი. თუ არ გაქვთ აქაუნთი, შეგიძლიათ დააგროვოთ თანხა და როცა გააკეთებთ, მერე გადაიტანოთ. Yandex-იც კარგი საფულეა. ორ დღეში ერთხელ შეგიძლიათ გადაიტანოთ. და მიუთითებთ უბრალოდ თქვენ კაშელიოკის ნომერს, ნომერ კაშელიოკა, აი, აჩვენებს და 25 რუბლზე ნაკლებს ვერ გაიტანთ, 25 რუბლი შეგიძლიათ ააგროვოთ ორ დღეში. 25 რუბლი არაფერი არ არის, არც ისე და არც ისე, არც მოსაგროვებლად და არც ისე ფულად. ნუ სულ ეს იყო ამ საიტის განხილვა, არის კარგი საიტი, ეცადეთ დარეგისტრირდეთ ყველა სოციალურ ქსელში, აი რომლებიც აქ არის მითითებული. ნუ ადნაკლასნიკები არა აქ, არ ვიცი რა გვარ აქ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, ნახეთ მრავალი სხვა სიახლე. საიტის ლინკს დავდებ აუცილებლად ვიდეოს ქვემოთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ და რეფერალდეთ და იშოვნოთ ფული. მადლობა ყურადღებისთვის.